ქალბატონზე შევიტანე მე რამოდენიმე თვის უკან განცხადება მერიაში რომ სასწრაფოდ გადაყვანილი იქნას როგორც ფეხბზი ადამიანი გადაყვანილი იქნას ქირით და სახელმწიფო დაუწესოს 200 ლარიანი ქირა ანუ იქიდან მომივიდა უარი ხოდა გოგონა ვერ გაუძლო აკაურობას და ვერ გაუძლო ამ პირობებს და გარდაიცვალა ორსულად იყო ორი შვილის ორშვილს ელოდებოდა ორი კაცი მემსახურება დაიღარა ეს ხალხი რა ვალენ ციხელი ხეთ გამოყავდა მიიყავ ჩემი თან რა ვიცი ჩაშარ მითხრა რომ პროფესორამ ხელზე ხელი წამარტა მითხრა 20% დაგანახე 20% დავინახო რამი და ვიღიმე ჩემი ხორო მე სასწრაფო ოპერაციას თვალზე ხორო პაციენტს დაბრუნება სასწრაფოდ ორი კვირა ვიყავი ქუჩაში ჯანსამი მიმართე მეუნებიან აყვანილი ხარ იმ აგრიცვაზეო პასიონატშიო ოცად არ ვიცი ოღონდ წახვიდე სოფელშიო ფულები უნდა მოაგროვო ფულები უნდა დაიწერო და ეხარო პასიონატში ეხლა საიდან ავიღო ფულები რომ ვეღარ ავხედე და საწავი დაცილებული ვიყავს ოჯახი ყველაფერს არ მაქცევი მშობლები დაძინა მშობლები დაქუცნიათ და ეს გამიხდა ცუდად. პური ჩაუცოდა. წინახების ყავდა. დავაწვინე და 75-ს ვიხდიდი ყოველს უთქა. იესოში. ისე მომეხდა რომ სახლი გავყიდი თემქაზე ცხოვრობ. ეტყოლებას უთქვის. ეხა სად დაკავდ? მეორეს სკოლაში. სოფელში. ეს დღე დაგამი იყავს ხოლმე. შაბათ კვირას აქვს. პარასკევს გამოვა შაბათ კვირა. აქ რო ცუდი პირობებია რა თქმა უნდა. დაიქ ბაბასაცავ იყო. იქ შაბათ კვირას ვერ იტოვებენ. იტოვე, მაგრამ უბრალოდ დარდოს ბავშვი. ოქილო შეთქვა რომ ჩაოფში მდგარა რა და ამ ესეს თანამგონი. აბა რა სადღაც ამდა ეს. კაფე უნდა იყოს ამის ამაზე. იმას სახლა ჯობია ქუჩაში ვარ ვარ თუ არა. ისე აქ რო არის მეტი რა გავთქვა. არის მეუბნები, სირისტია, სიბინზურია, სუნია და მეტი რა თქო. თაგვებია, ვირთხებია. ექსემი კვირა გუში. დაუშავდრიში ზოგჯერ პირობებია. რამდენი ავანწყობია, რომ ჩაუყურებ რომ შენ თვალწინ კვდება ადამიანი. აი ეს არის ა. საერთოდ სათან უნდა შეხვიდე ახლა? ყველა კარავებში ჩვენზე кай კარავი არ არსებობს. რატომ ისე? მოვლილი გაქვს. მოვლილი, რა თქმა უნდა, ვარ ახალბატონო, აბა. მოვლა თავარი და საჭმელია თუ ეს არის ჩამბატონი ინსულინი დაეკარგა მიმართა ჩანდაცვის სამინისტროს გამოუგზავნეს წამალი და წამალი არ არის დღესდღეობით მოსული აქ რატომ მოხდით ე შვილო აქ გერმა ბიჭმა დაუკიდა მაგდა საკლიდან და დავჭი კუჭაში შადაშორის ეს ჩამბატონი კარგი პიროვნება ნასწავლი ჩემთან ეს ცეკავშირის სამინისტროში მუშაობდა 25 წელიწადი მუშაობდი ცეკავშირის სამინისტროში წალი მაგუშაში ვაჯანკა და მაგის განკურნება შეიძლება სანამ ორ კვირაში მაქსიმუმ ორი კვირა რა ორი კვირა რო გავიკურნო და ეფისტიემ წვალოთა ეს ხებზე კიდე ოსუ ყველას ყველაფერი კაცი შეუღონდი ყველა შემილია. აი ესე შლენგით როდემდე უნდა ვიარო მე? 4 დაყრეთი მაქვს კომისეში. აი სამლებია. ჩამონათვალე რომ მე მჭირდება კურსი. ჩატარებ ერთდღიანი და ერთკვირიანი კი ეგრევე ერთი წრე აუცილებლად. იქ უნდა გავიარო კომისია იმაზე რა თქმა უნდა. ხუდა დოზე რომ მეორე ჯგუფის ინვალიდობაა. აი ჩემი მაგრამ აუცილებლად. არ გაქვთ ინვალიდები? ვერ მაქვს, ვერ მივიდა, ეხა ისე დღეში ვარ, ჯერ ვიცოდო თო. ვერ მივიდა, ფული მე არ მაქვს. წავი წამოვიდე. ისე კიდე ფეხით დაამიჩი. მეც იგივე ვარ რა, გეპოტი ცეო და გეპოტი ცეო მაგრამ მე არ. უიმა რომ მოდის. აი, შეხედე. აი, გუდება წყარი. სუჭაობია. სუჭაობ კავში ვარ. და ეს აი ეს ტაშჩი ვასხავ, გაგვაქ ბრიტი. ეს რო შრება? ეს ხო? ეს არის ტუბერკულოზია, ტუბერ. მე მყავს ერთი შემგონდი, აღარ შემიძლია. ერთი პაციენტი. მაინც და მაინც ეს ველები გადავიჭრა და თავი მოვიწლა.